გამიშვი, გამიშვი. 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 გეუბნები გამიშვი. გამიშვი. მოდი აქ. გამიშვი. გამიშვი. როგორ იკბინება? წამოდი. წამოდი. გამიშვი. წამოდი. გამიშვი. ძმაო, გასაღებით შეკიდე. ძმას ვეტყვი რომ ბავშვი მოიყვანეს, მერე კარი შეკიდე. უთხარი, უთხარი. ზეინებ, დეიდა შენის მეგობარი ვარ, პარიზში, ხომ იცანი? ჩუმად იყავი, აქედან გავალთ. ნუ გეშინია. ნახე, მანქანაში შევჯდებით, არ შეგეშინდეს. გოგონა აიყვანეთ და მარტო აღარ დატოვოთ. წამოდი, მოდი. გამიშვით, გამიშვით. თავი მომაბეზრა. თითოეული კასრი იღუპება. რა გავაკეთოთ? რა უნდა გააკეთოთ? მოაშორეთ. ზეინებ. ზეინებ. ზეინებ, სად ხარ ჩემო პატარაო? ძმაო ტუფან, მაღაზიებში ვნახავ, იქნებ იქ არის. კარგი, კარგი. ტუფან არსად არ არის. სად უნდა წასულიყო? სად ხარ, სად? ზეინებ. ზეინებ. პატარაო, სად ხარ? ზეინებ. ქუჩაში ვნახოთ. ღმერთო, შენ დაიფარე. ზეინებ. ჯოჯო, პატარა გოგო არ გინახავს? ძალიან პატარა, 4-5 წლის. წითელ ქურთუკში მშვიდი წყნარი გოგონა, დაახლოებით აი ასეთი სიმაღლის. ვთხოვ დაფიქრდი. არა, არ მინახავს. ღმერთო, რა ვქნათ? ფელის მოგვანდო, ახლა რა ვქნათ? მოიცადე, მოიცადე, მოდი იქ ვნახოთ. ზეინებ. მომისმენეთ? თუ ზეინებს რამე დამართეთ, ან თუ აწყენინეთ, გაგანადგურებთ. კარგი ძმაო, აი ასე. ზეინებ ხომ კარგად ხარ? გაწყენინეს, რამე ხომ არ გატკინეს? თუ გაწყენინეს, მითხარი და იმათ დავსჯი, კარგი? გამიხსენე? დეიდა შენთან სახლში მოვედი. შენ ჩვენთან ქიმწმენდაში იყავი. დეიდა შენის უფროსი ვარ. არა, შენ ჩემი მამა ხარ. აი ის. დედა, ეს ჩემი მამაა? ლამაზია, მაგრამ ახვარი. იქნებ ცუდი არ არის. ცუდია. თუ ვამბობ, რომ ცუდია, ესე იგი ცუდია. ყველა მამაკაცები ცუდები არიან. მაგრამ დედა შენს ცუდი კაცი შეუყვარდა. ძალიან შემიყვარდა. რომ ეთქვა მოკვდიო, იქვე მოვკვდებოდი. მაგრამ ჩემი არ დაიჯერა. არ დაიჯერა, რომ მიყვარდა. არ დაიჯერა, რომ მისი ქალიშვილი ხარ. მიმატოვა. მამა მინდა. აიღე, აი მამა შენი, არ არის მეთქი, არ არის, არ ვსურვართ. ცუდი კაცია, არ გესმის? ჩვენ ვართ. მხოლოდ მე და შენ. ჩემი გაიგე? Sok bunu kafana. ამას დედა შენი ამბობდა? რომ მამა შენი მე ვარ? დაო, ახლა ძმის გარეშე როგორ ვიქნებით? ძმა, უნდა მოვითმინოთ. სამაგიეროდ აღარ შეგვეშინდება, რომ რამე მოუვა. მით უმეტეს მისი სწავლისთვის კარგია. მოდი ამაზე ვიფიქროთ. დაო, ვესტუმრებით ხოლმე? რა თქმა უნდა, ჩემო კრავო, ჯერ დაბინავდეს. აბა მინიელი ბოლებო, მამას ნიშნობაზე მივდივართ. მიდი გამხიარულდით, ასე არ გამოვა. მამა თქვენი ქორწინდება? არ იცოდი? შეიმადე იდაზე. სერიოზულად? მეჟდის დედაზე? ზუსტად. შენც წამოდი. არ მინდა ახალ დასთან რომ წავიჩხუბო. რაშია საქმე, დაშორდით? ხო, საქმე დამთავრებულია. ყველაფერს მერე გეტყვი. თულაის რა სჭირს? თულაი. მოვიდნენ. რა გჭირს? ჩვენ პატიებას გთხოვთ, ძალიან გთხოვ. რაშია საქმე? ზეინეფი არ არის. როგორ თუ არ არის? საკიდებს ვკიდებდი, ვტრიალდები და ის აღარ არის. Ya yarıldı içine girdi kız ya. შიგნით ვიყავი. ჩემოსაკიდებინ დაკავებული ვიყავი. ზეინეფი იქ იჯდა. ტრიალდები და აღარ არის. მთელი რაიონი გადავაქოთეთ. ძმაო ტუფან. იპოვე? ყველგან ვნახე, მაგრამ არსად არის. Tek tek dolaştım hiçbir yerde yok. დაო. დაწყნარდი, ყველანი დამშვიდდით. სახლში ნახეთ, იქნებ სახლში წავიდა. მოსყინდა და წავიდა. გეფიცები ეს არ გვეფიქრია. რახმეტ წადი და ყველგან ეძებე. სახლშია თუ არა, ბოლო კუნჭულამდე ჩემი გაიგე? კარგი, კარგი. მიდი გაიქეცი. ფიქო. ქერასი წაიყვანე და შეიმადე იდასთან წადით, შეიძლება იქ იყოს. მიდით. თულაი დამშვიდდი. იუსუფ ყველგან ნახე? კი, ყველგან ძმაო. ისმეთი წაიყვანე, ის მამასთან იყავი. შეიძლება ზეინეფი აქ მოვიდეს, აქ იყავით. კარგი. ძმაო ტუფან, პოლიციაში წადი. ხო, ჩემი მანქანით წავიდეთ. იუსუფ სად დავაყენე? აქ იყო ძმაო. იყო სად ძმაო, ორ ცხოველები დაგქონდა. ძმაო, მანქანას მოუპარავთ. რას ბოდავ, რაში დაჭირდათ? ძმაო, ბოდის გიხდი გასაღები შიგნით დავტოვე. შენი მუშაობის. წადი ქურთუკი მომიტანე, სწრაფად. მიდი, ჩქარა. მორჩა, დაწყნარდი. წავიდეთ. მეც გამაგებინეთ. დაო თულაი, შიგნით შემოდი. არ იტირო, დაო თულაი. არ ვიტირებ ჩემო კრავო. ძმაო, იქნებ მართლა შენი ქალიშვილია. გგავს კიდეც. არასწორად ნუ გამიგებ. ელისთან ურთიერთობა ხომ გქონდა? ასე ამიტომაც ვლაპარაკობ, უკან დაგწდევდა. იქნებ ბავშვი შენგან არის. ელიზი ეძებდა ვისთვის აეკიდა. ყველასთან ვისთანაც დრო გამიტარებია, ბავშვები რომ გაეჩინათ. მთელი ნახევარი სტამბოლი ჩემი ბავშვებით იქნებოდა სავსე. მართალი ხარ ძმაო, ელისის ნდობა არ შეიძლება. კარგი. რადგან ფიქრობს, რომ მე მამამისი ვარ, მამამისი გავხდები. Babası oluruz. მანქანა მოამზადეთ. ზეინეფ. შვილო. საერთოდ ცუდი კაცი არ ვარ. ასე დედა გეუბნებოდა, იმიტომ რომ ვიჩხუბეთ. გინდა საიდუმლო გითხრა? მე და დედა შენი შევრიგდით. იცი დეიდას რატომ მოგვტაცე? იმიტომ რომ დედასთან უნდა წაგიყვანო. დედა სამოთხეშია, ის არ მოვა. არა, მოგატყუეს. დედა გელოდება. შენ და მე. არ გინდა რომ დედასთან წახვიდე? მერე სამივემ ერთად ვიცხოვროთ. შენ, დედამ და მე. რა სიტყვი? დედაჩემი ხომ სამოთხეშია? არა, სამოთხეში არ არის. გველოდება. სამივე ერთად ვიცხოვრებთ. არ გინდა? დედა შად გველოდება? ქვები, რომელსაც დედა შენი მალავს. ამ ქვების ნამდვილმა მფლობელმა დედა შენი გაიტაცა. Sahibi anneni kaçırdı. თუ ქვებს ვიპოვით, წავუღებთ და დედიკოს წამოვიყვანთ. არ იცი ქვები სად არის? არავის უთხრა რომ აქ ჩავდე. ზეინეფ შვილო, მიდი თქვი. სად არის ქვები? კარგი. ცოტა ხანი იფიქრე. მე რაღაც საქმეები მაქვს, მერე ისევ მოვალ. და როცა ქვებს ვიპოვეთ, დედა შენს ამოვიყვანთ. Alırız. Tamam mı? კარგი? როცა ბავშვთან საქმეებს მორჩება, გვეტყვის რომ მოკლათ, მერე რა ვქნათ? ბავშვი უნდა მოკლათ? აბა რა? ყველგან გნახა. ძმა არ გაუშვებს. ძმაო, თქვა რამე. მოყვება, მოყვება. და ამშვიდეთ შიშმა გაუაროს. რაიონში წავალთ. ჩვენზე არ იფიქრონ. ის ბარიში ქვია თუ რა ქვია რა უყავით. წავიყვანეთ ძმაო მისი და მანქანის საქმეს მოაგვარებენ. კარგი მოაგვარონ. წავიდეთ. ელისმა ეს რა საქმეში გაგხლართა, რას ველოლიავებით? ძმაო, რაიონში ხშირად არის. ამდენი ფოსფოსი რა საჭიროა? შენ არ ჩაერიო, რადგან აკეთებს, ესე იგი საჭიროა. ამ ტიპს რა უნდა ვუყოთ? სუფთად მოვაგვარებთ. ვიპოვით ადგილს, სადაც არავინ არ არის. მანქანას ხევში გადავაგდებთ. როგორც არ უნდა იყოს ნიშნობაა. მიმატოვა და წავიდა. არ მოვა, წავიდა. ვიცავთ ყველად ნოელი დედა. დედამ საიდან გაიგო, რომ მამა ქორწინდება? ფიკო, ფიცავ არ ვიცი. იქნებ თვითონ უთხრა, რომ გაეგიჟებინა. კარი გავაღეთ, ის კი პირდაპირ ჩვენს წინ დგას. ხომ არ წახვალთ? ყველა გველოდება. ძვირფასო და რა იქნება? ხომ არ მოვიტაცებ? ცოტას ვილაპარაკებთ და მერე მოვალთ. ბატონო ფიქრი. გარეთ დამელოდე, მალე მოვალ. რაშია საქმე? ულამაზოდ გამოვა, ხომ არ მომიტაცებს? ნიშნობის წინ უიღბლობა რომ მოეტანა? მალე დავბრუნდები. ფეხსაცმლის ჩაცმასაც კი ვერ მოასწრებთ, კარგი? მიდი, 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 კარი მოხურე, მიდი. Kapıyı çek. გული გამიტეხა. ძალიან გამიტეხა. ეს არ მithოვია. არ მithქვამს. თუ ქორწინება არ უნდოდა, რატომ შემომთავაზა? Niye teklif etti? კარგი, სად წავიდნენ? ფიცავ არ ვიცი, ალბათ სადღაც ზიან და სიყვარულს ანახლებენ. დედა და მამა გაიყარნენ. ეს არ ვიცი ფიკო. ყოფილ ცოლს რომ აეჭვიანა და დაებრუნებინა, დედაჩემი გამოიყენა. რას ლაპარაკობ? მამა ასეთს არ გააკეთებს. ყველა ვნახეთ ძვირფასო. ზეინების საკითხავად მოვედით, კარგი? მადლობა. ღმერთმა ინებოს იპოვოთ. ასეთი სიტუაცია გვაქვს, დედა გამოკეთდება და დასახმარებლად მოვალ. კარგი. ნახვამდის. ნუ მეხები. ესე იგი გამეყარე, ასე არ არის? ჩემო ძვირფასო. ჩემზე გაბრაზებული ხარ? გაბრაზებული რატომ არ უნდა ვიყო? რა სულელი ვარ? ქალბატონი შეიმა შემიყვარდა. სწორედ ამიტომ გაგეყარე. მასზე დავქორწინდები. ფიქრი, ნუთუ ქალი სისუფთავეზე გადარეული არ არის. რა ავადმყოფობაა? მსოფლიოში ყველაზე მოსაწყენი ქალია. სახლიდანაც არ გამოდის. მასთან ვერ იცხოვრებ. მოსაწყენი ქალია. მორჩი, მე მივდივარ. მთლისგულისათვის გაჩერდი, შენთვის ჩამოვედი. Ben buraya geldim senin için nerelerden? ჩამოხვედი, ახლა კი წაეთრიე, ღმერთმანი. წავალ და მასზე დავინიშნები. კარგი. ნიშნობა საღამოს არის. Önce gel. მოდი რამე დავლიოთ, წამოდი. რა? ალკოჰოლი? არა, სარეცხის საშუალება. მერე კი მასთან წახვალ. Nasıl Şeymacığımla? დასალევი, აბა კიდევ რა? არ მატყუებ. შენ უკვეთავ. ვუკვეთავ. ნიშნობის საჩუქარი. წამოდი, შენს მეყვანას მოვასწრებ. მხოლოდ ერთი ჭიქა. მერე კი წავალ და დავინიშნები. უბრალოდ დასალევს არავინ არ მაძლევს. იმიტომ რომ შუქრანის გარდა შენი არავის ესმის. ეს კარგია. კარგი, მოდი დროზე მოვრჩეთ და წავიდეთ. იმ პატარა გოგოს განაგინდათ, თქვი. მინდი მითხარი. პოლიცია რასაც ამბობს თავში არ ჯდება. ფილისი იმ მანქანას ვინ გაიტაცებს, სადაც ბავშვი ზის, ღვთისგულისათვის. ეტყობა ბავშვი დაიმალა, შეეშინდა. ისედაც არ ლაპარაკობს. Çocuğum konuşamıyor teyze. დეიდა, Buralarda პატარა გოგონა არ გინახავთ დიდი თვალებით. böyle koca gözlü. არა, არ გვინახავს, არ გვინახავს შვილო. წყნარი გოგოა ზეინები ქვია. თუ დაინახეთ გაგვაგებინეთ. კარგი ძმაო. Tufan abi bak. ძმაო ტუფან ეტყობა დაიმალა, ეშინია. Bağıramıyor. მარტო დარჩა, ვერ გვპოულობს. Bizi de. Filiz. ფილის, ზეინებ, რა ქენით, გაამგზავრეთ? გავამგზავრეთ. Ne oluyor ne bu? რა ხდება, რა გჭირთ? Zeynep kayıp. ზეინები არსად არ არის, ჩემი დიშვილი. Hay Allah. ღმერთო, იქნებ სადმე დაიმალა. რაშია საქმე? მოულოდნელად დაიკარგა. არა ფილის, სიმართლე უთხარი. ჩვენ გვანდის. ჩვენ ვერ მივხედეთ, როგორც სულელებმა. ძმაო ტუფან მორჩა. ზეინებ. ფილის, თულაისთან ვნახოთ. მერე კიდევ ერთხელ კაფეში, კარგი? Tamam üzülme. კარგი, არ იდარდო. ქუჩაში ნახეთ? არ იღელვა, ვიპოვით. ზეინებ. ზეინებ. ფილის. მორჩა არ იღელვა, ვიპოვით. დაიკარგა, რაღაც მოუვიდა. Çocuğum ya. Bu çocuğun მამა სად არის? იქნებ იმან წაიყვანა. რომელი მამა, არავინ არ ყავს. Tufan abi. ძმა ტუფანმა ყველაფერი გაიგო, ელისმა მარტომ გაზარდა. მაგრამ მამა ხომ ეყოლება? Yok değil. არ არის. Yani baba. მამას რომ მოეტაცებინა, ჯერ ჩვენთან მოვიდოდა და ისე წაიყვანდა. არ ვიცი, იქნებ Belki მამასთან შეხვედრის უფლებას არ აძლევდა და ეს იყო. იფიქრა რომ არ მისცემდით და ასე ამიტომაც მოიქცა. ჩემი აზრით, Bence kesin ყველაფერი ასეა. Özür dilerim. უკაცრავად მნიშვნელოვანი ზარია. რაშია საქმე? გაიქცა? სამუშაოს, რომელსაც თქვენ აკეთებთ თქვენი დედაც. კარგი, მაქედან წადით. სახლში მიიყვანეთ. მეც მოვდივარ. Sizin yapacağınız işi. Filiz. ფილიზ. Of. Ya ben dünden beri sana გუშინდელიდან სავაშთან დაკავშირებას ვცდილობ. Merak ettim. უბრალოდ ვღელავ. მის სახლთან ამიტომაც მოვედი, არ გინახავს? Görmedim. არ მინახავს. Bak okula მესმინე ლექციაზე არ მოსულა. არც სამსახურში, ზარებს არ პასუხობს, ვღელავ. არ ვიცი ხულია. Ya başına bir şey შიშობ რამე ხომ არ დაემართა? ჩვეულებრივ ასე არ აკეთებს. აკეთებს. Yapar öyle ასე şeyler, აკეთებს. saçmalamamışsın. ესე იგი ცუდად იცნობ. ხან მოდის, ხან მიდის. თამაშობს. Alışırsınız. არ იღელვო, მიეჩვევი. Peki tamam. კარგი. Hadi. წადი. Bana soruyor კიდევ მე ya. მეკითხება. Belki de o იქნებ მან გაიტაცა. Kim? ვინ? Yani o Barış mı? Savaş mı? ბარიშ სავაშმა. Ne alaka? ამას მასთან რა კავშირი აქვს? Ya bak მისმინე. yanlış anlama. არასწორად არ გამიგო, მაგრამ Canını yakmak იქნებ შენთვის ზიანის მოყენება უნდოდა. Nasıl yani? ეგ როგორ? Ya sen bu adamdan ხომ დაშორდი? ayrıldın mı? Ayrıldığını რადგან დაშორდი, ესე იგი ცუდი ადამიანია და შურისძიება გადაწყვიტა. İstiyordur senden. Barış öyle değil. ბარიში ასეთი არ არის. Savaş. სავაშ. Savaş evde. სავაშ სახლში ხარ? Çok iyi bir insan. ბარიში კარგი ადამიანია. Özlerini bir ეს სიტუაცია რომ იცოდეს, პირველი იპოვნიდა. Üf, abi ne oluyor böyle საერთოდ ya? რა ხდება? Zeynep. ზეინებ. ბავშვი სად უნდა იყოს? ვიფიქრებდი, რომ და ქალებთან ერთად სეირნობს, მაგრამ მას არავინ არ იცნობს. იმისთვის, რომ პარკში მოვსულიყავი ბავშვობაში სახლიდან გავრბოდი. ალბათ სადღაც თამაშობს. მოდი იქ ვნახოთ. წამოდი. ეხ, ზეინებ. ზეინებ ზეინეფი დაკარგულა. დასახმარებლად მოვედი. მადლობა, ვუმკლავდებით. რაშია საქმე, რაჰმეტ? რა სიწელები, სიკეთის გაკეთება არ შეიძლება? შენ რა ავადმყოფი ხარ? წადი მასთან ვისთანაც გინდა, იმასთან ისეირნე. ღმერთო, ახლა ასე არა ბატონო რაჰმეტ. თუ სხვა იპოვე. Müjde tamam. მიჟდი კარგი რა, ამაზე ლაპარაკის დრო არ არის. მერე წყნარად დაილაპარაკებთ, კარგი? მუზი შენ კითხო შეყვარებულთან როდის ვილაპარაკო? მისი ადვოკატი როდიდან გახდი? Ne zamandan beri Rahmet'in avukatı oldun? რა ურთიერთობები? შენთან ურთიერთობებში არ ვარ. ნუთუ შენ არ თქვი რომ დავშორდით. ეს მე დაგშორდი, გასაგებია? Bana böyle შენ კი ასე მოქცევა არ შეგიძლია. ხო, რა თქმა უნდა, აბა კიდევ რა გინდა? გინდა მოხვალ, გინდა წახვალ და საეჭვიანო ტიპებს იპოვი. ნახე რომ არ ემუშავა, ხომ ასეა? არ მინდა ძვირფასო. ძალიან დიდი მადლობა. Sen nereye სად გარბიხარ? be? Sana mı შენ რა რაჰმეტის კუდი ხარ? Ne diyorsun? რას ამბობ? Ayıp. ულამაზოა. წამოდი მუზი. რაჰმეტ ამას სპეციალურად აკეთებ? მუზის გარდა სხვა ვერავინ იპოვე? საკუთარ თავში ნუ გეშლები. რაჰმეტ. მთელი რაიონი შემოვიარეთ. არ არის. Abla. დაო. Annem dönmüş. დედა დაბრუნდა. მამასთან ერთად წავიდნენ. ეგ ღე გვაკლდა. Derdimiz başımızdan ფიცავ ბევრი საქმე გვაქვს. მათ ლოლიავს ვერ დავუწყებთ. ასეც არის. დღეს ფიქრის ნიშნობა აქვს და ამიტომაც მოვედით. დაო, მამამ დედა ნახა. შეიმა დედა დატოვა და წავიდა. Ay perişan ალბათ საწყალი ჭკუიდან გადადის. Süleyman abi iptal. ძმაო სულეიმან ნიშნობა უქმდება, მამა ყველაფერს აგიხსნით. ღმერთო, ღმერთო. გითხარით ნიშნობა არ იქნება. Nişan yapmaz diye. ისევ ფიქრის ტყუილები. გააკეთა რაც შეიფიქრა. Ya anne დედა რას აკეთებ? ნოხს ვრეცხავ. ნოხს. კარგი. გამოიცვალე მაინც. Hala duruyorsun o kıyafetle. ბატონი ფიქრი არ მოვიდა. არ მოვიდა. Ne gelmesi? რას ნიშნავს არ მოვიდა? გაუშვი უკვე. Oğlu da bıraktı. მისმა ვაჟმაც მიმატოვა, როგორც მამამისმა. Ama görür ყველაფერს ნახავს, ისეც გავუკეთებთ, ჩემს გამო დაიტანჯება. შენ კი შეწყვიტე, ნიშნობა მორჩა. მიდი გაიხარე შვილო. რომ გინდოდა არ გავთხოვილიყავი. გილოცავ. ახლა ამ სამყაროში მარტოობაში მოვკვდები. გილოცავ. სუფთა ჰაერმა კარგად იმოქმედა. სასიამოვნო შეგრძნებები მაქვს ფიქრი. ისე ვავყვაველდი. ყოველ გაზაფხულზე ასე ხდება ხოლმე, ეს იცი. მისმინე, ნუ იფიქრებ თითქოს დაგიბრუნდი. მარტო ამიტომ ვარ შენს გვერდით, რომ მალე ავდგები და ნიშნობაზე წავალ. ამას შეეშვი. ჩემი წასვლის გამო გაბრაზებული იყავი. რატომ უნდა გაბრაზებულიყავი? რა იყო ჩემი ცოლი ხარ თუ რა? არა, გაგიყარე და მორჩა. რაშია საქმე? ისევ დავქორწინდებით. დავქორწინდებით. მიდი რა. ჰიკმეტი სხვისგან ყავს. ეგ როგორ? ო, დნმ-ის ტესტი გაიკეთეს. ვაჟიშვილი სხვისგან ყავს, ჩემი არ არის. ღმერთო. ხუჭუჭა იყო. შენ გგავდა, მეგონა შენგან იყო. სირცხვილი შენ შუქრან. შუქრან. მიყვარდი როგორც ძაღლს. შენ კი მაინც მიღალატე. ასე არ არის ფიქრი. ფიცავ, ასე არ არის. შენ ხომ ჩემი პირველი სიყვარული ხარ, ეს ხომ იცი? ხანდახან გონება მერევა, რას ვიზამ? ეს ყველაფერი ავადმყოფობის ბრალია, დოქტორმა მითხრა. ჭკუიდან გინდა გადამიყვანო, ხომ ასეა? ნუ თუ ისეთი ავადმყოფობა არსებობს, როგორც ღალატია. ღმერთო, სისუფთავის ავადმყოფობა არსებობს და ღალატის არა? ავადმყოფობას ნუ იგონებ. ნუ თუ არ იცი რომ სისხლი მიდუღს, ვერ ვჩერდები. ამის გამო არ შემიყვარე? Sanki. ისეთებს ვაკეთებდით და გავიწყდა? მოდი ადექი. ისევ გავაკეთებ. ნუ ახურებ ადექი. ნუ ჭირვეულობ ადექი. სისულელეები ჩავიდინოთ, პრობლემებში გავიხლართოთ. ფიქრი თითქოს დაგასაფლავეს, მოსაწყენი გახდი. ამინდს შეხედე, გაზაფხული მოვიდა. გაზაფხული ეს ჩვენი ამინდია. და ხალხმა დაგვინახოს ფიქრი. მოდი, მოდი, წამოდი. წამოდი. ადექი. კარგი. მხოლოდ ერთი საათით. მერე წავალ და ქალბატონთ შენ იმაზე დავინიშნები. კარგი. წახვალ, წახვალ. წამოდი. ბარიშ. ფილის. ფილის. ზეინები გაიტაცეს. რა? გაიტაცეს. ორმა ადამიანმა წაიყვანა. უკან გავყევი რომ გადამერჩინა, მაგრამ ვერ შევძელი, კინაღამ მომკლეს. ძლივს გადავრჩი. ამას რას ამბობ ძმაო? უნდა გადავარჩინოთ. ყველაფერი კარგად გაქვთ? ბარიშ როგორ გადავარჩენთ? სად არის? ჭკარა პოლიციაში წავიდეთ, წამოდი. შენ რა გმირი ხარ მეგობარო? ვიღაცას გადაურჩი. Kurtuluyorsun falan. რა? Yani durumu biraz ყველაფერს ხომ არ აზვიადებთ? ბავშვზე არ ვლაპარაკობთ? მისგან ვის და რა უნდა ჭირდებოდეს? Hem insan böyle bir durumda ilk önce polise gider. Eski sevgilisine değil. მორჩა ბარიშ, გაუშვი, გაუშვი. გაუშვი. ბარიშ. მორჩა, დაწყნარდი. მორჩა. ბარიშ გეყოფა დაწყნარდი. ბარიშ. კიდევ ბედავს და რაღაცას ლაპარაკობს, ამის დროა? გეყოფა, დაწყნარდი, მორჩა. ისედაც ხასიათზე არ ვარ, ისე ლაპარაკობს თითქოს შეშლილი ვიყო. Manyak konuşuyor bana. ყველაფერს ჩვენვე მოვაგვარებთ, მადლობა. მადლობას ნუ იხდი. რატომ არ მოუხადო? შენც დაწყნარდი. წამოდი. Yürü, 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 yürü. Hadi, hadi. Ateş ettik bilmedik kendimize ettik. Ayakkabımız yırtıktı ama dikenli yolları koşarak geçtik. Ah nerede bizdeki eski neşe? Bile bile daladık ateşe. Kimse tutmadı elimizden, her bela geldi peş peşe. Nerede bizdeki eski neşe? Bile bile daladık ateşe. Kimse tutmadı. ეს ძალიან გიხდება. მაშინ ვიყიდი. ნიშნობაზე გავიკეთებ. ქალბატონს შეიმას მოეწონება. კი, რა თქმა უნდა, წახვალ. რა იყო? რა გინდა? შეყვარებული ცოლ-ქმარი არ გინახავს? რა გინდა? ფიქრი ეტყობა დიდი ხანია არ ყვარებია. მოდი ეს გავიხადოთ და წავიდეთ. რა გახდა? ამ ყველაფერს ვიყიდით. გაგიჟდი? კიდევ ცოტა ფული და სახლის ყიდვაც შეგვეძლება. ფასები არ ნახე? ო, ვნახე, არ იღელვო. ეს აპარატი სად დაითრიე? შეურაცხყოფას მაყენებ. გეგონა გადავიხდიდი? მოტრიალდი. აი ასე გავაკეთებთ. ოღონდ ჩაიცვი. მორჩა, მორჩა. სხვანაირად აქედან ვერ გავალთ. ვერ ვსუნთქავ. გაჩომდი. ჩუმად ვარ. კარგი, არაფერი შეიმჩნეა. ქალბატონო. ქალბატონო, შეიძლება? არ შეიძლება ძვირფასო გვეჩქარება. ბატონო, თქვენი პერანგის ნახვა შეიძლება? მისი ნახვა რად გინდა? სიგნალს არ უმუშავია, რატომ უნდა ნახო? ღმერთო ჩემო. შენ რა ჩემს ქმარს ეკიდები? პერანგი გაიხადე რა არის, ნახვა რაში დაგჭირდა? ო, მართალია, მართალია. ხო. სიმართლეს ამბობს, ცოლიანი ვარ. ღმერთო ჩემო, ეს რა არის? ასეც პირველად გადავეყარე. წამოდი ქმარო ჩემო, წამოდი. ორგანიზებული ჯგუფია, საწყობი გაასუფთავეს. იარაღი აქვთ, ნამდვილი მაფიაა. ვერ გავიგე მაფიას პატარა ბავშვი რაში დაჭირდა. ნეტავ რა უნდათ? Bir şey vardı o ne? კომისარო, იცით ჯემილისგან ვართ. ჩვენ სახლს თავს დაესხნენ, ალმასებს ეძებდნენ. ასეთის გაკეთება შეეძლოთ? ნამდვილად. რა ალმასები? შესაძლებელია, ყველაფერს განვიხილავთ. ფილიზ თუ ვინმე დაგიკავშირდათ შეგვატყობინე. რა ალმასები? ერთი წუთი მოიცადე, მერე მოგიყვები. წადით და სიახლეებს დაელოდეთ. კომისარო, როგორ დაველოდოთ, პატარა გოგონა მათ ყავთ. აი აქ ყველაფერი მჩხვლიტავს კომისარო. მართალი ხართ, სიმშვიდე შეინარჩუნეთ. ყველა ჯგუფს ვაცნობეთ. ძებნა მიმდინარეობს და ვიპოვით, არ იღელვოთ. კამერის ჩანაწერები ვნახეთ, არ იღელვოთ რძალო. მთის ნებით ვიპოვით. ღმერთმა ინებოს. უკვე ცუდად ვარ, წავიდეთ. წამოდი. ბატონო ბარიშ, თქვენ მანქანას დავათვალიერებთ, შეიძლება მტკიცებულება იყოს. მანქანა ჩემი არ არის, თუფანის არის. რა თქმა უნდა, გააკეთეთ. მადლობა. ტუფან, გასაღები. ო, გასაღები. მე მაქვს. აიღე. ჯემილი სად არის? ჩვეულებრივ სულ აქ არის, ახლა კი არ ჩანს. მეგობარო ჯემილი სტამბოლიდან წავიდა, გადაიყვანეს. რას ნიშნავს გადაიყვანეს? ო, ფილიზთან არ ცხოვრობს? იქ არც უცხოვრია. გასაგებია. არ არის და არც მოვა. არა, არა, წამოდი. წამოდი. აქედან ავტობუსით წავიდეთ. ტუფან. იქნებ უკვე მანქანაც ნახეს, იქნებ რამე იპოვეს. ჩემო ბარდო იქ სანახავი რა უნდა იყოს. პოლიციელები ანაბეჭდებს აიღებენ და სულ ეგ არის. ხელს ნუ შეუშლით, წამოდი. აბა მოყევი რა ალმასები. შენი შეყვარებული გეძებს, ღელავს და ურეკე. ნუ სურელობ. მოყევი. არაფერ შუაში არ ხარ, ეს არ გეხება. სახლში შემოვარდნენ, ალმასებს ეძებდნენ და მორჩა. ალმასები? თქვენ საიდან უნდა გქონოდათ? არ ვიცი, ახსნა ვერ მოვძებნე. მერე კი ვინც სახლში შემოიჭრა, პირდაპირ კართან მოკლეს. ჯემილმა დააპატიმრა. მერე ყველაფერი ჯემილს აკიდეს, ყველაფერი ჩახლართულია. ვერ გავიგე. სახლში წავიდეთ და იქ ყველაფერი მითხარი, იქნებ რამე მინიშნება მაინც ვიპოვო. შეყვარებული არ გაგიბრაზდება? მოდი ფილიზ, დავუჩქაროთ, იმათ დავეწიოთ. როგორც გვიბრძანე, საწყობი გავასუფთავეთ, ძმაო, ვერ გვიპოვიან. ნაგავიც კი არ დავტოვეთ. Kimse gelmeden de მე თქვენ რა გითხარით? რომ მოგვეშორებინა. მერე? Siz ne yaptınız? თქვენ რა გააკეთეთ? Çocuk nerede? სადო ბავშვი სად არის? შიგნით ძმაო. ვეცადეთ გვეჭმია, არ ჭამა, უბრალოდ ზის. Bunların işini ამათ თან დაასრულე, კვალი არ დატოვა და მეტი ასეთი ხალხი ახლოს არ გამაკარო. ბრიყვები არიან. თუ არა და შენი ბრალი იქნება სადო. Tamam. კარგი. Zeynep. ზეინებ, Bak burası ნახე, benim evim. ეს ჩემი სახლია. Babanın evini. მამას სახლი მოგეწონა? Sen ამიერიდან აქ ვიცხოვრებთ. Burada birlikte. შენ, მე და დედაშენი. Ama მაგრამ ჯერ ქვები hani ვერ ვიპოვეთ. taşları bulamadık. O zaman nasıl ახლა დედა როგორ უნდა გადავარჩინოთ? Hatırladın mı yerini? გაიხსენე ქვები სად არის? მე რატომ არ გინდივარ? ეს რა სიტყვებია ჩემო ძვირფასო? ჩემი შვილი ხარ. რატომ არ მინდიხარ? დედა ასე ამბობდა. მე ხომ მაგიხსენი. ნაჩხუბრები ვიყავით, მერე შევრიგდით. კიდევ ერთხელ მოგიყვე? გიყვარვარ? რა თქმა უნდა მიყვარხარ ჩემო ლამაზო გოგონა. მომშივდა. Tamam ne კარგი. Hamburger რა ვჭამოთ? ჰამბურგერი გინდა? Hadi gel. ერთად მოვამზადოთ. წამოდი. Şimdi güzel მოდი ჩემთან წამოდი. ახლა ყველაზე გემრიელ ჰამბურგერს მოვამზადებთ. მოგშივდა მეგობარო? ჩემო მეგობარო, ისეთივე დაჭრილი ხარ, როგორც მე. ეგრევე ამიტომაც მომეწონე. Aman kanım kaynadı benim sana böyle. Ya. İşte böyle. აი ასეთი საქმეებია მუზი. ცუდად გამოვიდა. Ne olmuş hakikaten? მაგრამ არ მგონია რომ ერთმანეთს მართლა ხვდებიან. მე ჯდის უყვარხარ და ამ ყველაფერს შენს გასაბრაზებლად აკეთებს. შეცდომა დაუშვა. მთელი სიბრაზე ჩემზე რატომ უნდა გადამოეღვარა? დედა ფიქრისგან გადაარჩინა, ამიტომაც დაწყნარდა. შერიგდებით. არა მუზი, ასე მარტივი არ არის ასეთ გამოხდომებს მე ვერ ავიტან. რა თქმა უნდა ასეა. სიყვარულში ტყუილი არ უნდა იყოს. ეს ყველაფერს აფუჭებს. ჩემი და მოდის. რახმეტ, აქ რას აკეთებთ? ბავშვები სად არიან? ტელევიზორს უყურებენ. გამოვედით, რომ სიწყნარე ყოფილიყო. ახალი ხომ არაფერია. პოლიციის გამელოდებით, ახალი არაფერია. წამოდით. Ya Filiz. ფილიზ. სახეში ყურებას ვერ გავბედავ. ეს ყველაფერი ჩემი ბრალია. Benim yüzümden. ბავშვს ვერ მივხედე. ვინ იცის, ვინ აწამებს. Kim bilir kimlerin elinde helak oluyor şimdi. ძვირფასო, თავს ნუ იტანჯა. ასე როგორ შეიძლება? Tufan abi. ძმაო ტუფან, თქვენც დაისვენეთ. Üzülme. არ იღელო. Hadi kuzum. მიდი ძვირფასო, ნუ იდარდებ. დაო კიდევ ნახავ. Aa, evet. კი, გამოვიკითხავთ. Falan da olmamıştır. Tamam, hadi. კარგი. Ya abla, დაო. Çok geç უკვე oldu. ძალიან გვიანია, ზეინები კი ვერ უპოვიათ. იპოვნიან ძვირფასო, არ იდარდო. ჩვენი თავი არასდროს დაგიკარგავს არა დაო. ამის თქმა თულაისთან არ გაბედო. ვნახე როგორი აღელვებულია. ამასთან ზეინები არ დაკარგულა, ის გაიტაცეს ფიკო. Abla. დაო. Ya Asım abi. ზეინები ძმა ასიმს რომ გაეტაცა, რამე რომ დამართოს? ძვირფასო ძმა ასიმს პრობლემები ჰიკმეტთან აქვს. ზეინები რაღაში სჭირდება? დასაძინებლად წადით, უკვე გვიანია, ხვალ სკოლაა. Biraz daha bekle. დაო, კიდევ ცოტა ხანს დაველოდებით. დაო, ვერ დავიძინებთ. ძილი გჭირდებათ, ხვალ ძებნას გავაგრძელებთ. ძალებია საჭირო. მოდით ზედმეტად ნუ გადავიღლებით. მიდით დაწექით, დაისვენეთ. ის მოსჩაძინებია. მე ავიყვან. მოდი ჩემთან. ძმა ბარიშ. გისმენ? იცი, დედა დაბრუნდა. რა კარგი სიახლეა, მაგარია, საუცხოოა. კარგი არაფერია, სახლში არ შემოუშვებ. რატომ შვილო? მიგვატოვა, წავიდა ძმაო ბარიშ. დედას ხომ არ მიუტოვებიხარ? ჩვენთან არაფერი აღარ ესაქმება. მისმინე? ვიცი დედა თქვენს დიდად არასდროს გაუხარებიხართ, მაგრამ კარგი დაგყავთ, რომელსაც დედა თქვენზე მეტად უყვარხართ, გაიგე? გაგიმართლოთ. თუ ამას გაიგებს, ძალიან ეწყინება. პრობლემა არ შექმნა, კარგი? კარგი. ძმაო ბარიშ. დაიკოსთან შერიგდები? მიდი, დაიძინე. არაფერი გიჭამია, ჩაი მაინც დალიე. მადლობა. ვცდილობ არ შევიმჩნიო, მაგრამ მალე ჭკუიდან შევიშლები. ალმასების ისტორია მომიყევი, სულ თავიდან. ყველაფერი ისეა, როგორც გითხარი. მოულოდნელად სახლში იარაღით თავს დაგვესხნენ. მოითხოვეს ალმასები მოგვეცა. მოულოდნელად არ არსებობს, მიზეზი უნდა იყოს. რაზე ვიფიქრო? საიდან უნდა გვქონოდა? ალბათ შეეშალათ. არა, ფელის ასე არ არის. ოღონდ არ გაბრაზდე, მაგრამ იქნებ რამე მამაშენმა ჩაიდინა. რატომ უნდა გავბრაზდე? მასზე ჩვენც ვიფიქრეთ. მაგრამ მას რომ ალმასები ქონოდა, აქ უკვე აღარ იქნებოდა. ჩვენს ცხოვრებაში ვინ შემოვიდა? ახალი ვინ არის? ელისი. ელისი როგორ? ელისი არის. იქნებ ის. არ ვიცი. თვითმკვლელობა არ ჩაიდინა? არაფრის გამო თავი რატომ უნდა მოეკლა? სიკვდილამდე შეიმა დეიდასთან ცხოვრობდა. შეიმა დეიდამ სატელეფონო ლაპარაკი მოისმინა, ამბობდა ძმას უთხარითო და ასე შემდეგ. Nasıl olmuş? აბა როგორი იყო შვილო? მამიკოს მომზადებული ჰამბურგერი მოგეწონა? დედა დაბრუნდება და ერთად გემრიელ კერძებს მოვამზადებთ. ყველანი ერთად შევჭამთ. ვიმხიარულებთ. საერთოდ მხიარული ადამიანი ვარ, მაგრამ არ დამიფასეს. მერე შეიმა დეიდამ გასისხლიანებული მაისური იპოვა. ეტყობა ელისის იყო. პოლიციას გადავეცით, მაგრამ არაფერი გარკვეულა. ვიფიქრეთ იქნებ რამე ცუდი ჩაიდინა. სინდისმა შეაწუხა და თავი ამიტომაც მოიკლა. დარწმუნებულები ხართ, რომ ეს თვითმკვლელობა იყო? იქნებ მოკლეს. ასე პოლიცია ამბობს. ფილტვებში წყალი ჰქონდა და იხრჩო. კარგი, მაგრამ შეეძლოთ დაეღრჩოთ. შეიძლება იფიქრეს, რომ ალმასები მას ჰქონდა. ამიტომაც დასდევდნენ. სახლშიც ამიტომ შემოიჭრნენ. რა? ამაზე რატომ არ ვიფიქრე? ზეინები რატომ გაიტაცეს? ალმასები? ფიქრობენ რომ მას აქვს. თუ მივცემთ გოგონას მოკლავენ, უნდა ვიპოვოთ. O elmasları bulmamız lazım. ბარიშ, როგორ ვიპოვით? ეძებდნენ, მაგრამ ვერ იპოვეს. ცუდად ეძებდნენ. არ დაუშვებ მასაც იგივე დაემართოს, რაც ჩემ ძმას. სადღაც აქ იქნება, ნამდვილად აქ სადმე. ბარიშ, ბარიშ, დაწყნარდი. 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 ზეინებს არაფერი მოუვა, მორჩა. აქ არის, ყველაფერს მე ვხვდი, აქ არის. მორჩა. მორჩა, დავწყნარდი. მორჩა, კარგად ვარ. მაგრამ მოდი მოვძებნოთ. კარგი, მოვძებნოთ. ყველგან ნახეთ, დარწმუნებული ხარ? ჰამბურგერები მოვამზადეთ. შვილთან ერთად ვჭამეთ, ხომ ასეა? მოდი ახლა დავჯდეთ. რაღაცას გეტყვი. დედა შენი მენატრება. ქვები ვიპოვოთ და დედიკოს მოსაძებნად წავიდეთ. რას იტყვი? ვერ ვიპოვით. ვიპოვით. მითხარი ქვები სად არის და მამა ყველაფერს გააკეთებს. ამაზე არ იღელვა. შენ ოღონდ მითხარი სად არის. მამა, რა? ანუ დედა შენმა ჩემს შესახებ გითხრა, ხომ ასეა? და რა გააკეთა? პირველად სად მნახე? ფოტო ვნახე. ფოტო. ჩემი ფოტოები გაჩვენა? და თქვა რომ ეს მამა შენიაო? Senin baban mı dedi? ღმერთო, გეუბნები რომ შენი შვილია. რატომ არ გჯერა? ელის, ეს საქმე. შენ არ გაწელე? Fazla uzatmadım ben. Ha? ცოტა გავერთეთ და შემეტენე. ცოტა ამაყი უნდა იყო. რა სიამაყე? თუ შენი პრობლემა ფულშია, ყოველ გაკეთებულ საქმეზე გიხდით. ჩემგან უფრო მეტ ფულს ვერ მიიღებ. ასეთი ქცევით სამუშაოს კარგავ ელის. კარგად იცოდე ეს. ფულისთვის? მე ვთქვი, რომ ფული მინდოდა? შეყვარებული ვიყავი. მიდი რა შენი დედაც. ბავშვი შენგან გავაჩინე, ბავშვი. არ შეიძლება ასე უბრალოდ დაწვე. და მერე წახვიდე. დედა შენ შეაგერიე. რა თქვი? რაშია საქმე? რატომ გაგიკვირდა? გოგონია არ ვიცი? არ ვიცით? ყველა მიცის მეგობარო. როცა ბავში იყავი, ბორდელში მუშაობდა. გაჩუნდი, გაჩუნდი, შეძუკნა. ენას კბილი დააჭირე. არ დამარტყა. გაჩუნდი. რაშია საქმე? ელისი აეკიდა, მას კი ბავშვი არ უნდა. მაგრამ ყველა მიცის, რომ მისი ბავშვია. ჩვენთვის რა? პირი დახურე და არ ჩაერიო. აქედან გაყარეთ. არც ეს ქალი და არც ეს ბავშვი აღარ დამანახოთ. გაყარეთ. როგორც გვიბრძანებთ, უფროსო. კარგი ზეინებ. მითხარე უკვე. მითხარე ქვები სად არის და დედა შენის სამოსაყვანად წავიდეთ. Zeynep. ზეინებ. Zeynep. ზეინებ. რამეს მიბრძანებ ძმაო. დააფარეთ, რომ არ შესცივდეს. ეს მაღიზიანებს. ზეინები ცუდი ადამიანების ხელშია. მის თავს რა ხდება? ადამიანს უნდა ბავში იმ ორმოდან ამოათრიოს, რომელშიც ჩავარდა. და როცა ამას ვერ აკეთებ, ჭკუიდან იშლები. ხო, ასეც არის. მუზი ჩემს გამო ქუჩებში სიარულით დაიღალე. სახლამდე მიგაცილებ. არა, რას ამბობ? ნეტავ რამის გაკეთება შემეძლოს. დედაჩემი ქალაქ გარეთაა. მამა გვიანობამდე მუშაობს, პრობლემა არ არის. შემიძლია თქვენთან ერთად ვისეირნო. მაშინ კარგი. Bu ne ya? რაშია საქმე? ეს ხომ მამაჩემია. მითხრა გვიანობამდე იმუშავებდა. მამა, რას აკეთებ, გაჩერდი? შეიძლება სამსახურის ამბავია. რახმეტ რა სამსახური, მისი ხელი უჭირავს. მამა, მუზი მოიცადე, ასე არ შეიძლება, არაფერი არ იცი, სირცხვილია. რა არ ვიცი? დედაჩემს ღალატობს რახმეტ. მამა, კარგი გეყოლფა მუზი, მორჩა, დაწყნარდი. ღალატობს. მორჩა, მორჩა, დაწყნარდი. მოიცადე, დამშვიდდი. წამოდი, წამოდი. ეს ყველაზე მშვენიერია, ეს შევკვეთე ფიქრი. წითელი გიხდება შუქრან. აბა აქ მოდი. ნახე, გისმენთ ბატონო. კიდევ ერთი ბოკალი მოიტანე. ორი ბოთლი ეს ღვინო მინდა. მიდი, მოიტანე ძვირფასო. რა თქმა უნდა ბატონო. მოიცადე, მოიცადე. რამე ცხელი არ გაქვთ? მოიტანე და მაგიდაზე დადე. ცოტას გავანათებთ. ეს დამკრძალავი მარში გამორთეთ. სევდა მოაქვს. რამე ცეცლოვანი მინდა. რომ ვიცეკვო. ხასიათს ავიმაღლებთ. გაზაფხული მოვიდა, სისხლი გვიდუხს. ქალბატონო, მუსიკას ვერ შევცვლით. რატომ არ შეგიძლია? კასეტას აიღებ და გამოცვლის, სულ ეგ არის. მუსიკა ცენტრალურ სისტემასთან არის დაერთებული. თქვენ შეკვეთას კი მოვიტან. ცენტრალურ სისტემასთანო? ეს რა არის? გეგონება ნასაში მოსულიყავით. გათავხედდნენ ფიქრი. ყველა ზემოდან იყურება. ღმერთო, ერთი ამათ შეხედე. თხილები ვით არიან. ხო, ხო. შუქრან, ფული ციდან დაეცათ, ციდან. იმდენი ფული რომ მქონდეს, რამდენიც მათ აქვთ? მაგრად გავერთობოდით, ძალიან მაგრად. სიამოვნებით დავხარჯავდით, არა? მადლობა. მოიცადე, მოიცადე, მე მომეცი. ცოტას ასხავ, თავად დავასხავ. ფიქრი აღარ დაასხა. რატომ? კოსტიუმში ჩაიდე. მე კი ჩანთას აქ დავდებ. ისე გავალთ. რატომ აქ ხომ კარგად ვზივართ? მომწყინდა. ქუჩაში დავლიოთ, უკვე გავძახი. კარგი. და ანგარიში როგორ უნდა გადავიხადოთ? ძველ მეთოდს გამოვიყენებთ. იმ თანხად, რომელსაც აქ ორი ნაჭერი ხორცისთვის ითხოვენ, მთელი ძროხის ყიდვა შეიძლება. მართლა? კარგი, მიდი. შენ გადი. მე კი უკან მოყვები. კარგი, გავდივარ. ღვინო არ დაგავიწყდეს. კარგი, არ დამავიწყდება. აბა, კარგად. ჩაო. თხილები, ფრთხილად. როგორ შემცირდა? მოდი აქ, მოდი. სად შეიძლება რომ მივაფსა? ბატონო, საჭირო ოთახი გინდათ? ხო, მეფსია. ყველაფერი გავიგე, ტუალეტი. შენ რა ტუალეტში ხტები და ისე ფსავ, სად არის მითხარი? აი, ის კარია. ხო და ეგრე თქვი. ბატონო, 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 ბატონო. შუქრან, შუქრან გაიქეცი, ჩქარა გაიქეცი. ყველაფერს მიხვდნენ, გაიქეცი. ბატონო. მოდი, მოდი, გამოიქეცი, გამოიქეცი. ჩქარა, ჩქარა, ჩქარა. გაიქეცი, ძვირფასო, გაიქეცი, დაეწევი. ჩუმად რა. ისე, კარგად კი დარბის, არა? შტერი, თითქოს ჯიბეში მოარტყამს. გავძახით შუქრან. კი, გავძახით ფიქრი. ხო, მაგრად გავძახით. გახსოვს ერთად როგორ ვჭამდით? შუქრან, ექიმთან წადი რა. ალბათ ჭიები გეყოლება. ამდენს ჭამ, მაგრამ მაინც ტანზე ხარ. აი როგორ. ახლა რომელი საათია? ნიშნობაზე უნდა წავიდე. ფიქრი რა ნიშნობა? ნუ თუ ნიშნობა კიდევ დარჩა. ფიქრი, ჩემი პირველი სიყვარული ხარ. და ჩემს გულში განსაკუთრებული ადგილი გიჭირავს. ადექ წავიდეთ. ადექი ცოტა გავისეირნოთ. საღამოს გრილი ჰაერი ჩავისუნთქოთ. ო, სხვათა შორის ცივა. Bak bak bak. რაჰმეტ. იქნებ ჩემი წამოსვლა არ ღირს. ისედაც ბევრი პრობლემა გაქვთ, კიდევ მე მომხედოთ. ასე როგორ შეიძლება? ისედაც ცუდად ხარ. სახლში არ მიდიხარ. რას გააკეთებ? არ ვიცი, ვიბოდიალებ. ჩემ დას არ ძინავს. წამოდი ჩვენთან დავსხდეთ. შეიძლება უეცრად ზიანებზე სიახლე იყოს. თუ რამით დახმარება შემიძლია? მოდი, წამოდი, წამოდი. აქ რა მოხდა? ალმასებს ვეძებდით. რას? ალმასებს? რაჰმეტ. ჩვენ ბარიშის სახლში წავალთ. ნოუთბუქზე რაღაცას ვნახავთ, აქაურობა მიალაგე. კარგი. აბა იოლი სამუშაო. ალმასები გაქვთ? ჩვენ? აბა რა, ძვირფასი. თანაც ბლომად, ბრილიანტები, რუბინები, ყველაფერი გვაქვს. აი მაგალითად ზურმუხტები. ჩვენ ძალიან მდიდარი ოჯახი ვართ. უბრალოდ მოკრძალვების გამო აქ ვცხოვრობთ. სხვა შემთხვევაში აქ რატომ უნდა გვეცხოვრა? ჩვენ ხომ ალმასები გვაქვს? ო, ალმასები გვაქვს, მაგრამ მაინც აქ ვცხოვრობთ. აი შენ დათვი ხარ, მაგრამ მაინც კარგი ბიჭი ხარ. პირი კი გაქვს, მაგრამ რას იზამ? ენა არა გაქვს, ენა. Kahveden gelir sesi. ჯუჯუ. ფიქრი? მოდი, წამოდი. ფრთხილად, ფრთხილად. ჯუჯუ. რძალო. მოდით, მოდით. რძალო დაბრუნდი? დედამიწა ბრუნავს. რესურსები ტრიალებს. არატომ არ უნდა დაუბრუნებულიყავი ჯუჯუ? მოიცადე ღვინით, ვინ გაუმასპინძლდება, რომელიც რესტორნიდან მოვტეხეთ. Cücüye ver de o da nasiplensin. გასინჯოს. ასეთს ვერასდროს დალევ, ისეთი ძვირფასია. Oh, hop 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 hop. მეგობარო, ძალიან მაგარია. აი თურმე ძვირფასი ღვინო როგორი ყოფილა. ო, ასეთია. Benim gönlüm sarhoştur. Yıldızların altında. Sevişmek ah ne hoştur. Yıldızların altında. Benim gönlüm sarhoştur. Yıldızların altında. Sevişmek ah ne hoştur. Yıldızların altında. ფიქრი, ნუ თუ დღეს ნიშნობა არ ქონდა, რა მოხდა, რა შეა საქმე? გააუქმეს ძვირფასო. ასეთი ნიშნობა რა თმინა ამას აქში. მე და ქალბატონი შეიმა ეგრევე დავქორწინდებით. ნიშნობას კი როგორმე გვერდს ავუვლით. ანუ, მისი ცოლად მოყვანა მაინც გინდა? ო, რატომაც არა. კარგი დედაკაცია. კი, დაქორწინდები. Ben sana yandı mı Fikri? Amanını yandı mı Fikri? ისევ აუტანელად მთვალი ხარ. მოდი წავიდეთ აქედან. რა საყვარელია. ფიქრი შეხედე, წინ დათუნია დაუსვამს. ღმერთო, დათუნია, ჩანთაში შეიდე. შეეშვი ფიქრი, ის ჩემია. სათამაშო დათუნია რაში გჭირდება? ის მოს წაუღებთ. ითამაშებს. შენ ღვინო დალიე. მიდი დალიე, დალიე. Yıldızların altında sevişmek ah ne hoştu yıldızların altında. წინა თვეს პოლიციამ ალმასების ქურდობაში ეჭვმიტანილი 759 ადამიანი დააკავა. Kişiyi tutukladı. Bak hiçbiri ეს რა არის? Bayağı popüler. ნახე არავინ ალაპარაკებულა. Taşıması ეტყობა ცნობილი ქურდია. Son zamanlarda ალბათ ადვილად გადმოიტანა. ბოლო დროს მოპარული ალმასების შესახებ არაფერი არ არის. ბარიშ, თქვენ ეგრევე დარეკეთ? ანუ Aradılar. ო, დავრეკეთ. მაშინვე დავრეკეთ. Böyle polis. სახლი პოლიციელებით გაივსო. İşte bir yandan. უნდოდათ გაეგოთ სად იყო. Babam სხვა მხრივ მამა ბრძანებებს იძლეოდა, რა და როგორ უნდა გაეკეთებინათ. Ben rahat. მშვიდად ვიყავი. ვფიქრობდი მამა ფულს მისცემდა და გადავრჩებოდით, მაგრამ სამწუხაროდ. Biliyorsun. Vermedi. უცებ ტკივილი გავიგონე. Bir an önce ტკივილი როგორც საშინელ სიზმარში, bağırış, რომლისგანაც გაღვიძება გინდება. kaos. ეს ქაოსი, საშინელი ხმები. Sonra bir anda მერე უეცრად სიჩუმე ჩამავარდა Oradan და მაშინ მივხვდით. İnsanın kardeşi ძმა როგორ უნდა მოგიკვდეს? Ne bileyim ben. არ ვიცი. Yani annesi დედები კვდებიან, ბებიები, ბაბუები და ასე შემდეგ, მაგრამ ძმა garip geliyor. ეს ცოტა უცნაურად ჟღერს. Küçük çocuk. პატარა ბავშვები არ უნდა კვდებოდნენ. მე ასე ვფიქრობ. ბარიშ, ზეინებს გადავარჩენთ, კარგი? არ იდარდო. გადავარჩენთ. Kurtulacağız. რა თქმა უნდა. Kurtulacağız. გადავარჩენთ. ფიქრი, სულ გაშტერდი, ფეხზე ვერ დგახარ. ზურფასო, სერიოზული ოპერაცია gadavიტანე. რას ამბობ, იმ ქვეყნიდან მოვბრუნდი. Benim ölüm senin dirini yer. შენ სიტყვებთან საქმე არ მაქვს. გამარჯობა. ჩემი ლომი აქ ყოფილა. მოდი აქ შვილო. შვილიკო. იმედი მაქვს არ შეგიშალეთ ხელი. რას ლაპარაკობ? არ ვიცი, მოულოდნელად დავინახე თქვენ როგორ? ეს მე უნდა ვიკითხო, მაგრამ უკვე დიდი ხანია ასეთ კითხვას აღარ ვსვამ. Böyle sorular sormayı bırakalı çok oldu yani. რაჰმეტ მე წავალ, გამაგებინე. Tamam. კარგი მოზი. შენი და სად არის შვილო? შვილო. დედა? დილა მშვიდობის. შვილო. ძმაო, ზეინებზე რამე სიახლე ხომ არ არის? ზეინები ვინ არის? მამას შვილიშვილი. დაიკარგა და ვეძებთ. რას ამბობ? ფიქრი ადექი, ნუ გძინავს. ფელიზს ბავშვი შეეძინა? შვილიშვილი შეგვეძინა, რომელიც დაიკარგა? შენი არა, დედა, არამედ მამას უფროსი ქალიშვილის. რა? და მთელი ღამე ჩემს წინაშე იფოფრებოდი? რქები დამადგი. აბა ადექი და მიპასუხე. ადექი მეთქი, ვისთან მიღალატე? რას მირტყავ, რა გინდა? ქალიშვილი საიდან გამოძრა? შუქრან. ის გოგო უკვე მოკვდა შუქრან. ნუ ღარ გამახსენებ. ადექი და აქედან გადი. ზეინეფი დაიკარგა დედა. მოვა. თქვენ ცხროვას გაიქცა. სულ ეს არის. ადექი მეთქი. მაშინ ჩემი შვილი სად არის? ჰიქმეტი ანგარაში. Yatılı okula სკოლა ინტერნატში გავუშვით. ჩამეძინა. გათანებულა რატომ არ გამაღვიძე? იცი კი, ახლახანს დაგეძინა. სიახლე არ არის, ჩემი ტელეფონი სად არის? აიღე. არავის დაურეკია. ბავშვებს სკოლაში გავაცილებ და განყოფილებაში წავიდეთ. ანუ მე წავალ, შენ საავადმყოფოში წადი. არა რა საავადმყოფო. იქამდე არ წავალ, სანამ არ ვიპოვით. ალმასები უნდა მოვძებნოთ, თუ გინდათ წყალბი იყოს. იმ ხალხს მივცემთ? ხო. სხვანაირად არ გამოუშვებენ. კარგი, როგორც იტყვი. რატომ არ მითხარი ჯემილე რომ წასულა? წავიდა და მერე რა? შენი რა საქმეა, ხულიასთან გეგმებს ნუ შეცვლი. მაპატიე. იმ სიტუაციის გამო მაპატიე, მართლა. წუხვარ. მართლა. ალბათ სიახლეებია. სახლში წავალ. კარგი. საწყობთან დაკავშირებით ერთ ადგილას შევივლი. მერე განყოფილებაში ერთად წავიდეთ. შემოდი. მიდით ბავშვებო, ჭამეთ და უჩქარეთ. მამა. დეიდა შე იმაზე როდის დაქორწინდები? რა ქორწილი, რა შეიმა დეიდა? მე მოვედი, დედა შენი აქ არის. ორ დღეში ისევ წახვალ. ფელის შვილო სად ხარ? ბავშვები მიეტოვე. კეთილი იყოს. სკოლაში წადით და გაგვიანდებათ. დო. რამე სიახლე ხომ არ არის? არა ძმაო, არაფერი არ ისმის. პოლიციას დაველოდებით. ასეთი ფერამკრთალი რატომ ხარ? არა, არაფერია, სკოლაში წადით. სავაშ რაშია საქმე მითხარი? ჰულია უნდა წავიდე. მერე ვილაპარაკოთ, კარგი? სავაშ შენზე მოველაპარაკე. ჩემს გუნდში აგიყვანე. ზარებს არ პასუხობს, სამსახურში არ მოდიხარ, რაშია საქმე? ფილიზის ძიშვილი გაიტაცეს. ასეთი სიტუაციაა და მაგაზე საფიქრელად არ მცალია. Düşünecek durumda değilim ben. კარგი. მეწყინა, მაგრამ რისი გაკეთება შეგიძლია, პოლიციელი ხომ არ ხარ? ყველაფერი რაც ჩემს ძალებშია. სანამ მატყავთ, მშვიდად ვერ ვიჯდები. აქ მოხვედი, დაიღალე, მაგრამ რატომ არ უნდა მოსულიყავე? შენზე ვღელავ, მეგონა მოკვდი. უბრალოდ საჩქაროა, უნდა მეცნობებინა. არ მიფიქრია, მაპატიე. Düşünemedim işte onu, pardon. კარგი, მაშინ დაგეხმარები. უნდა წავიდე, სამსახურს ნუ მიატოვებ. კარგი, დროებით. კარგი. როგორც გითხარი, გასაქცევი ვარ. შეხვედრამდე. შეხვედრამდე. რამეს მოამზადებ, რას ინებებთ? კარტოფილი არ აჟნით? ეს რა არის? ასე რატომ დაათვრე? ერთმანეთი მოგვენატრე, დავლიეთ. მამა შენი რა ბავშვია? ღვიძლი გადაუნერგეს, ღვიძლი. დათრობის მაგივრად რაც გინდა ის გააკეთე. ფელის ასე რატომ აკეთებ? არ გენატრებოდი? თურმე დედაა. რისთვის დაბრუნდი? მისი საქმეების გასაფუჭებლად მოხვედი, ასე არ არის? დაქორწინდეს და შენც მოგიცილებს. მასთან რა გესაქმება? ფელის ღვთისგულისათვის მამა შენი მასთან როგორ იქნება? მე მოყვარვარ, რატომ უნდა მომიშოროს? სამი დღე გაჩერდები და წახვალ. ბოლოს როცა წახვედი, ცხოვრება გამიფუჭა, იცი? შენს გამო იმ ჯემილს ვერ გავშორდი. მე გავაღებ. ომერ? დილა მშვიდობის, სიახლე ხომ არ არის? დილა მშვიდობის, სამწუხაროდ არა. ეს ვინ არის? ჩემი უფროსი. საკუთარი ქიმწმენდა აქვს. მე კი ფელისის დედა ვარ, შუქრანი. სასიამოვნოა. გამარჯობა, მე ამერი ვარ. მიხარია. არ შემოხვალთ? მობრძანდით. არა, მადლობა, სამსახურში წავალ. მინდოდა გამეგო ზეინებზე სიახლე იყო თუ არა. სამწუხაროდ არა. პოლიციელებსაც ველაპარაკე, მაგრამ არაფერი არ არის. კარგი, სამსახურზე არ იფიქრო, კარგი? თავად მოვაკვირებ. არა, მოვალ. წადი შვილო, არ იღელვო. ის მოზე მე ვიზრუნებ და მერე თქვენთან შემოვივლი. რა თქმა უნდა, გელოდებით. შენ არ მოხვიდე. მამამ წამლები დალიოს, იქ დავტოვე. ჩემი ხელით მივცემ, არ იდარდო. ერთი წამით დამელოდე, ემერ. ძმაო, დედასთან დარჩები, კარგი? მე კი სამუშაოზე წავალ. დედასთან? ხო. ჩემო მსუქანავ. მოდი ჩემთან. კარტოფილი არ აჟნით. ხო. თულაისთან შევივლი. საწყალი საკუთარ თავს ადანაშაულებს, ცუდად არის. რა თქმა უნდა. იოლი სამუშაო. ექიმო, კეთილი იყოს. მოდი ჩამოჯექი. ჩაი დალიე. ახმედ ექიმს ჩაი მოართვი. რაღაცის განსახილველად მოვედი. იცი ეს ვისი მისამართია, შეგიძლია იპოვა. მე რა კადასტრის განყოფილება ვარ, საიდან უნდა ვიცოდე? მესმის ადგილობრივი საწყობია, მიტოვებული საწყობი, მფლობელი მოკვდა. პოლიციაში ვიკითხე, შენთან ამიტომ მოვედი. O yüzden sana geldim. Kimdir nedir? Eğer bulursan იქნებ დამეხმარო. თუ იპოვი, შენთან ვალში ვიქნები. ამბობ ვალში იქნები? მაშინ კარგი. მისამართი მოძებნეთ ვის ეკუთვნის და იქ რა არის. ოღონდ სწრაფად. ექიმის პრობლემა გადაწყვიტეთ. კარგი, აქ გელოდებით. მადლობელი ვარ. მადლობა. მოყევი აბა ექიმო. რაშია შენი პრობლემა? გვინდოდა გვეშვილა. დედა ვერ გავხდები ფელის. ეს ყველაფერი ჩემი ბრალია. გაიძულე დარბაზი მოგერთოთ. სხვა მხრივ ბავშვთან იქნებოდი. ღვთისგულისათვის თავს ნუ იდანაშაულებთ, ბავშვი გაიტაცეს. ფიქრობ ალმასების გამო? ასეა? ალბათ, ასე ვფიქრობთ. ეგ როგორ? ეს აქ რა შუაშია ფელის? თუ გახსოვს მოგიყევი იარაღით თავს დაგვასხნენ. ალბათ ზეინები მათ გაიტაცეს, ვინც ალმასებს ეძებდა. ბარიში ამბობს, რომ დარეკავენ, მაგრამ არ დაურეკავთ. ბარიში ანუ სავაში. იქ იმე არა? გეყოფა ჩემო კრავო, შეწყვიტე. ნუთუ ფიქრისთან ერთად იქნებით. მთის გულისათვის საკუთარ თავს შეხედეთ და მერე მას შეხედე. ფიქრისთან რა საერთო უნდა გქონდეს? შეგეცოდა. სახლში შემოუშვი, მაგრამ ფიქრის მე ვუყვარვარ, ძალიან. ძალიან ნუ დაიძაბები. ასეა. ფიქრი ფიქრია. მოვიდა ყველაფერი გამოგწოვათ და და ორივე ღმერთმა დაგსაჯოთ. ცოლ-ქმარმა გამათამაშეთ. დედა, რას აკეთებ? მთელი ღამე არ გძინებია, არა? რა გამომეტყველება გაქვს? არ ღერს დაივიწყე. მასთან სალაპარაკოდ მივდივარ. რა უნდა ელაპარაკო? მე ჟდი საიდან უნდა ვიცოდე? გითხავ ადამიანებს გულს რატომ უტეხავს და ეთვალებში შემომხვედოს და ისე მიპასუხოს. კარგი რა დედა. გულის არაფერი ესმით. ისევ თავს გაინაწყენებ. ნებას არ გაძლევ, არ წახვალ. ნუ მეხები. ამას საკუთარი თვალით ვნახავ. საკუთარი თვალით. თავს შეირცხვენ? მისი კუჩი დევნის არ გრცხვენია? მას ხომ არ უყვარხარ? Darıldın mı cicim bana? Hiç bakmıyorsun bu yana. Darıldıysan kavuşalım. Kumru gibi koklaşalım. Esmerim gibi. Şeyma. ქალბატონო შეიმა? ბატონი ფიქრი არ არის? ძინავს ძვირფასო. საჭმელს მოვამზადებ და ავაყენებ. საღამოს დავლიეთ და დაიძინა. დალიეთ? ნიშნობა გქონდა, თქვენ კი სვამდით? ასეა? ბატონო ფიქრი. ბატონო ფიქრი. ბატონო ფიქრი, ადექით, სახეში შემომხედეთ და მითხარით სად იყავით. ძინავს ნუ ეხები. ასე იოლად არ ადგება, ტყუილად ნუ ეცდები. თქვენ ნუ ერევით. თქვენთან პრობლემა არ მაქვს. ბატონო ფიქრი. ბატონო ფიქრი. მითხარით რომ ტყუილად გივლიდით, ეს მითხარით. ქალბატონო შეიმა, ასე ნუ აკეთებთ. მომისმინეთ. რაღაცას გაჩვენებთ. თავს ნას შეიწუხებ. ახლავე გაჩვენებ, მოდი. გუშინ საღამოს ვერთობოდით, ხედავთ? უყურე. ხედავ? ტყუილად ნუ შეწუხდები, მერე გეწყინება. ფიქრი გუშინ საღამოს ასეთი იყო. ნუთუ ფიქრის შენი ცოლად მოყვანის სურვილი აქვს. და ღმერთმა დაგსაჯოთ ბატონო ფიქრი. მოკლედ ჩემთან აღარ მოხვიდეთ. წამოდი. მე რომ არ მეპოვნე ცოლად მოიყვანდა. საკუთარ თავს რამედ ნუ ჩათვლი. სამწუხაროა, თავი დაიტანჯა. Esmerim güzelim, dudu dilim. Alo. მისმინე? ამ ბარიშის ამბავი ყველანაირ ზღვარს ცილდება. უნდა მოვიშოროთ თავიდან. კილერს ვიპოვი ძმაო. უკვალოდ მოვიშორებთ. ეს სერიოზული საქმეა, ყველაფერი გააფუჭეთ. წყალი უკვე ამღვრეა. თუ დაიკარგება ყურადღებას მიიპყრობს. მოიძიეთ, უბედურებაში გავხიოთ. სხვა რამით დაკავდეს, სანამ ალმასებს არ ვიპოვეთ. Oyalayalım şunu en azından elmasları bulana kadar. კარგი ძმაო. Tamam abi. სადო. Söyle abi. თქვით. Çocuk ne yapıyor? ბავშვი რას აკეთებს? Oynuyor abi. თამაშობს ძმაო. ფლომასტერები და სახატავი რვეული ვიპოვეთ. ამით არის დაკავებული. კარგია, მორთფილმები ჩაურთე, არ მოიწყინოს. ოღონდ არ შეაშინოთ, როგორც მიბრძანებთ. იცი, ერთი გამოთქმა არსებობს. ყველაზე იოლი პასუხი, ყველაზე სწორი პასუხია. ფიქრობ, ზეინები მამამისმა წაიყვანა. ყველაფერი მარტივია. ეს შენი ექიმი კი უბრალოდ ალმასებზე რაღაცებს ბოდავს. ზეინებზე ღელავს, რას ვიზამთ? არ მინდა დაგძაბო, მაგრამ ეგ ტიპი არ მომწონს ფელის. მასში რაღაც არის. ბარიშს ცუდად იცნობ, კარგი ადამიანია, მასში ცუდი არაფერია. და მოხარული ვიქნები მასზე ცუდად თუ არ ილაპარაკებ. თუ კარგი ადამიანია, აბა რატომ დაშორდით? ეს აქ რა შუაშია? სხვა მიზეზი იყო. ეს ცუდ ადამიანად არ აქცევს. გეტყობა გიყვარს. არ ვიცი, ნუ თუ სიყვარული გაივლის. ფიქრობ, თუ ერთხელ შეგიყვარდება, ეს აღარ გაგივლის. ამასთან შემიყვარდა. რაც არ უნდა ყოფილიყო, სხვა არ იქნება. მართლა ასე ფიქრობ? მაგარია. არ მეგონა ასეთი ქალი თუ არსებობდა. დავაუთავებ. რაშია საქმე? ვინმე გამოჩნდა? ექიმო, ბინძურ საქმეებში გამხვიე. რომ ვცოდნო და არც კი შევეხებოდი. ღმერთო, ასეთი ვინ არის მაინტერესებს. თუ გაიგებენ რომ მათ ვეძებ, მეც გამწირავ. და ეს მხედველობაში იქონია. კარგი, შენ არაფერი მოგივა, ჩუმად ვიქნები. მთელი პასუხისმგებლობა ჩემზეა. მითხარი ვინ არის? იმ ადგილს იყენებს. ვინ უნდა იყოს? სანამ მოკვდებოდა შეიმადეიდასთან ცხოვრობდა. შეიმადეიდამ სატელეფონო ლაპარაკი მოისმინა. ამბობდა ძმას გადაეციო. რითი არის დაკავებული? ვინ არის? ყველაფერთან არის დაკავშირებული. ბინძური ტიპია. მხედველობაში გქონდეს რომ დაუნდობელი კაცია. როგორ გადაეყარე? ჩემი ნაცნობის ძიშვილი გაიტაცა. და ყველაფერმა გაიაროს. გადაეცი და ივიწყონ. ვინც მათ ხელში ჩაუვარდებათ, ვეღარავინ გადაურჩება. ეს შენ არ გეხება. მითხარი სად არის, დანარჩენს მე მივხედავ. ექიმო, ჩვენნაირებს უბრალოდ ჭყლეტენ. არ გესმის? ვინ ვის ჭყლეტს, მითხარი ვინ არის? კიდევ უფრო ნუ გაართულებ. მე ყველაფერი გითხარი, საკმარისია. ადამიანურად წადი, წყობიდან არ გამომიყვანო. კარგი. დანარჩენს მე მოვაგვარებ. მადლობა. ძმაო, ეგრევე გეუბნები, სახლში წავალ, ფანჯრიდან შევიხედავ. თუ დედა იქ არის, არ შევალ. წესიერად ილაპარაკე. დედა შენია. მეტი აღარ გავიგო. ჰიკმეტი წავიდა. შენ ღამაკლი ხარ. თქვენ წადით, მე მალე მოვალ. მოზე რა ხდება? სკოლაში არ მოხვედი. როცა სახლში მივედი, მამას ტელეფონი შევამოწმე. უამრავი შეტყობინებაა, დედას ღალატობს. კარგი, გეყოფა, დაწყნარდი. საკმარისია, გულს ნუ ასკდები. Hemen bırakma sen de kendini. რა გავაკეთო? დედას ეს როგორ ვუთხრა? მამას როგორ შევხედო, რა ვქნა? Tamam gel gidelim. კარგი, წამოდი. სად? ჩვენთან. მინი ელიბოლებს სახლში დავტოვებ და მერე შენთან ერთად გავიდეთ. აბა, ბავშვი რას აკეთებდა? ყველაფერი კარგად არის, ძმაო. კარგ ხასიათზეა. ერთი ორჯერ გიკითხა, თქვა მამა სად არისო? ვუთხარი რომ მალე მოვა. საქმეს მალე მორჩევით. Şu işi bitirelim. ზეინეპ შვილო. ნახე, რაღაც მოგიტანე. აბა, რას აკეთებ? ხატავ? Bunlar kim? ეს შენ ხარ, ეს დედა, ეს მე. Peki bu kim? ეს ვინ არის? მინოში. მამა. Efendim kızım. ისმენ შვილო? მინოში დამკარგე. დედა გაბრაზდება, დამიცავ? Korurum. რა თქმა უნდა, მაგრამ დედა ამის გამო რატომ გაგიბრაზდება? მასთან რამეა დაკავშირებული? Minnoş'la ilgili შვილო, ქვები başka bir şey. მინოშის შიგნით ინახება? Yoksa taşlar დედა შენმა ქვები მინოშში დამალა? Minnoş'un içine mi sakladın მინოშშია? taşları? მინოშში ჩადო. ყოჩაღ, ჩემო გოგო. თქვა თუ დავკარგავდი, თავისთან აღარ წამიყვანდა. ვიპოვით. დედა შენთან წავალ და წამოვიღებ. Alırım teyzenden. მერე კი დედა შენსაც დაველაპარაკები. მართლა? Gerçekten. ხო, რა თქმა უნდა. მამიკო. Tamam hadi. კარგი, მოდი ხატე. Resmini yapmaya devam et. Beni biraz საქმეები მაქვს, მე მალე მოვალ. Tamam. კარგი? Hadi bakalım. ძმაო, მაგარი ხარ. Sen şu ერთი ელის შეხედე, თავი კარგად უმუშავებს. ამასთან მორჩით? Bitti. ხო, მორჩით. ახლა რას ვაკეთებთ? Ne yapacağız? რა უნდა გავაკეთოთ? Öldüreceğiz. მოვკლავთ. ძმაო, ეს როგორ უნდა გავაკეთო? დამიჯერე, ამას ვერ შევძლებ. კარტოფილი მოვამზადე ბრინჯით და სატენით. ფელის შვილო, სალათი მოიტანე, მიდი. ჯანმრთელობა შენს ხელებს. მოდი მაკარონების გარდა კუჭში რამე სხვაც შევარდება. მაკარონები მიყვარს მამა. ერთი ამას დამიხედეთ. კაცი გახდა და დედას ეწინააღმდეგება. ხასიათი ჰქონია. ბევრის გადატანა მოგვიწევს. დედა შენია და ნორმალურად ილაპარაკე. კეთილი იყოს. Duramadık ya. სახლში ვერ გავჩერდი. გამარჯობა თულაი. სალამი დაუშუქრან. He ne oldu? რამე სიახლე ხომ არ არის? არა, რახმეტი განყოფილებაში წავიდა, სიახლეები არ არის. არავის დაურეკავს, მგონი ამერი მართალია. ბავში მამამ მოიტაცა. მოდი საყვარელო დაჯექი, რამე შეჭამე, საერთოდ არაფერი გიჭამია. ყელში არ გადამდის. კეთილი იყოს. გამარჯობა ტუფან. რამე შეჭამე. არა, მშივრები არ ვართ, მადლობა. პატარა ბავშვზე ლაპარაკობთ, ასე არ არის? ცუდოა, საერთოდ პატარა ყოფილა. ამბობენ თქვენ გაგექცათ, ვერ მიხედეთ? Çıkamadınız mı? Tüh ya. დედა, რას ლაპარაკობ? ხედავ შუქრან. ერთსაც ვერ მიხედეს ამ სახლში ვინც არ უნდა მივიყვანო, ვერ აკავებენ. დედასაც ვერ მიხედეს, გოგო მოკვდა. Bak görüyor musun? Kız öldü gitti. Efendim. გისმენთ. Polis. პოლიცია? ღმერთმა ინებოს. რა? იპოვეთ? კარგი, მის წამოსაყვანად მოვდივართ, მადლობა. იპოვეს? პოლიციის განყოფილებაშია, წავიდეთ. დიდება ღმერთს. წავედით, წავედით. ზეინეფი. ხომ ვამბობდი რომ იპოვნიან. მადლობა ღმერთს იპოვეს. მიდი შვილო. ამერ, ელის რა ხდება? ზეინეპი იპოვეს, პოლიციაში ყავთ. მართლა გამიხარდა. ჩვენ ხომ საერთოდ. წამოდით. ერთად წავიდეთ. Olur olur. Rahmet. რახმეთ. შეიძლება არ წამოვიდე. უხერხული იქნება. კარგი, მაშინ დას ვეტყვი, დავენახვები. მერე შენთან წავიდეთ. სახლში წაგიყვან. კარგი. ნუ დგახარ, წამოდი. Bekliyorum. არა, მიდი. აქეთ გამოიხედე მუზი. Müjde. მეჟდი, აქ რას აკეთებ? შემეშინდა. გიხაროდეს, რომ თავი არ წაგაცალე. Ne diyorsun? რას ლაპარაკობ? შემომხედე. ჰიკმეტი წავიდა, ახლა რახმეტი მოგინდა? Müjde ne diyorsun? მეჟდი, რას ამბობ? ნუ მეუხეშები. მაშინ სხვის ბიჭებზე ნუ იწევ. ეს რა ხასიათი გგონია? Yeter ama გეყოფა უკვე. ისეთები გაუკეთე და ახლა რაღაცას მე მეუბნები? Yeter. გეყოფა. გაჩვენებ რას ნიშნავს, რას ვამბობ. აბა ნახე. მოდი აქ. თუ მასთან კიდევ ერთხელ გნახავ, მთელ თმებს დაგაგლიჯავ. თმებით გითრევ. მუჟდი. აქ კუწავ. მეჟდი რას აკეთებ? შენ რა ავადმყოფი ხარ შუა ქუჩაში რას აკეთებ? ახლა მას იცავ? ამ ბოზს? ნორმალურად ილაპარაკე. ბოზი არ არის. შენ ითამაშე, შენ უკვე ითამაშე. ასეა ბატონო რახმეტ. თავი დაგანებო? ო, ზუსტად ყველას დასანახად იმ ბიჭთან ერთად დადიოდი და მას შემდეგ ჩვენ შორის ყველაფერი მორჩა, ხომ გაიგე? ეს იმიტომ გავაკეთე, რომ გეეჭვიანა. ოჩახ, მაგრამ არ გამოგივიდა. ჩემომიშორე. ეს საქმე მორჩა, გაიგე? თემა დავხურეთ. წამოდი. ზეინებ, ბისკვიტი ხომ არ გინდა? კარგი, მაშინ აქ დავდებ და მერე შეჯამ. ზეინებ. ზეინებ. კარგად ხარ, ჩემო კრავო? კარგად ხარ? აბა, კარგად ხარ? რამე ხომ არ გატკინეს? გაჭამეს? მშიერი ხომ არ ხარ? ხედავ როგორ მიყურებს. თულაი აზარზე მოდი. ეს ხომ ბავშვია. ზეინებ, ხომ კარგად ხარ? ძმაო, ეს როგორ გავაკეთო? ვერ შევძლებ. ძმაო, გაჩუმდი სადო? ზეინებ. ოჩახ. იცი რატომ? იმიტომ რომ ძალიან ჭკვიანი ხარ. დედას სიტყვა მიეცი და შენი შეასრულე. გახსოვს დედა გეუბნებოდა რომ არავისთვის გეთქვა და შენც არ მოყევი, კარგი? მოდი ახლა იგივე მამიკოსთვის გააკეთე. არავის არ უთხრა, რომ მე მამა შენი ვარ. კარგი შვილა? არავის უთხრა. არავის, თორემ დეიდასგან დათუნიას ვერ წამოვიღებთ. დედა შენს ვერ გადავარჩენთ. დედასთან ხომ უნდა წავიდეთ? ხო, წავალთ. მაგრამ ჯერ დათუნიას ავიღებთ. მერე დედასთან წავალთ, კარგი? შევთანხმდით? ჩემზე ნაწყენი ხარ? იმიტომ რომ დაგკარგე? ასეთი აღარ განმეორდება. არასდროს მოხდება. ზეინებ, ამ მიერიდან მე ყოველთვის შენთან ვიქნები, ნუ გეშინია. რაშია საქმე, ვინ მოიტაცა? არ ვიცით, რძალო არ ამბობს, მაგრამ საშიში არაფერია. გამოკვლევა ჩავუტარეთ. ექიმსაც ველაპარაკე. თქვა რომ არაფერი არ არის, ზიანი არ მიუყენებიათ. დიდება უფალს, ვერ გავიგე გატაცებული იყო თუ არა. რატომ დააბრუნეს? ან ალმასები რა შუაშია? მაშინ არ დააბრუნებდნენ. ვფიქრობ, რომ მამამ გაიტაცა, მერე გადაიფიქრა და დატოვა. რაც არ უნდა ყოფილიყო, ბავში გადარჩა. ადექი წავიდეთ. ახმეტ ეს საქმე არ მიატოვოთ, მეტი ასეთი აღარ მოხდეს. კარგი რძალო, ამაზე არ იღელვო. მოდი წავიდეთ. გილოცავთ. ჩემო კრავო. მოვედით. ეს ვინ მოსულა? სალამი ზეინებ. Zeyno gelmiş ya. რა საყვარელია. მოდი ჩემთან. მე შენი ბებია ვარ. მომიყევი. ვინ მოგიტაცა? ვიპოვით და ვაჩვენებთ სეირს. დედა. სად იყო? ვინ მოიყვანა? Getirmiş bunu. Anlatacağım ben. კვალ მოგიყვებით. მიდი, შედით. შედი ჩემო კრავო. მე ამერი ვარ, ფილისის უფროსი. ეს მისი სამყაროსადმი დამოკიდებულებაა. Dünya görüşü öyle abi. ყურადღებას ნუ მიაქცევ. კარგი. ზეინებ, აბა, რა გინდა რომ გაგიკეთო? ალბათ მშიერია. ჩემს ბატკანს რა მოუმზადო? ხილს დავუჭრი. ისმოსთან ერთად შეჭამოს. პატარო, რას იტყვი? მინოში მინდა. Hayda. მაგარია. საიდან მოიტანა? Ulan onu da გეფიცებით თქვენ გემსგავსებათ. ის უნდა რაც სახლში არ არის. გოგონა, რა არის მინოში? სახლში კნუტი მოიყვანეთ? არა, ვეფხვი გვყავს. მამა დათუნია უნდა. ასეთი უცნაურია. ფისოსავით მინოში დაარქვა. მინოში როგორ იქნება? სახელს დიდი ხანი უგონებდი? მართლა მინოში სად არის? საიდან უნდა ვიცოდე? შვილო, მინოში სად არის? ბოლოს სახლში იყო, მაგრამ მოიცადე, წავალ ვნახავ შენ იჯიქი. სადღაც თაროზე იყო, სადაც ფოტოებია. კარგი. იქ ნახე. ოთახში ნახეთ. ო, ალბათ ოთახშია. კარგი, ვნახოთ აბა ჩვენი მინოშელი ბოლი სად არის. სათამაშოსაც კი ვერ მიხედეს. მადლობა ღმერთს ერთად ვართ. ფილის. ფილის. ისმინე, დილიდან ვიკვლევდი. საწყობი ხომ გახსოვს? ის ძმას ეკუთვნის, რომელიც ელისზე ლაპარაკობდა. უეჭველი მისი გაკეთებულია. თუ ალმასებს ვიპოვით, ზეინებს გადავარჩენთ. ბარიშ, ვიპოვეთ. როგორ იპოვეთ? განყოფილებაში იყო, კართან დატოვეს. ეს როგორ? ასე უბრალოდ დატოვეს, სანაცვლოდ არაფერი მოუთხოვიათ? ხო, ფიცავ, ასე დატოვეს. გამოკვლევაც ჩაუტარეს, ზიანი არ მიუყენებიათ. რატომ არ შემატყობინა? დაგერეკა მაინც და გეთქვა. ბოდიშს გიხდი, ახლახანს მოვედით, დარეკვას ვაპირებდი. ზეინებ, ზეინებ, ჩემო ძვირფასო, ზეინებ. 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 ფილის, რამე პრობლემაა? აქ რას აკეთებს? მოიცადე, ვერაფერს აგიშავებს. როგორ მელაპარაკები? ბარიშ დაწყნარდი. ამერ შიგნით შედი, კარგი? ბარიშმა რა უნდა დაუშავოს? რატომ მაშორებ? გაშორებ? ისეთი გადაიტანა არ მინდა ინერვიულოს. სკანდალი? ასეა ხო? მაშორებ სკანდალი რომ არ ატყდეს? ყოჩაღ. რას ბოდავ? რატომ უნდა დაგიმალო? ახლა ამერზე ფიქრობ, ასეა? ჯემილთან მორჩი, ახლა ამერი? მასთან არაფერი მაკავშირებს, გასაგებია? კარგი, დიდი მადლობა. მადლობელი ვარ, დამეხმარე. მაგრამ ეს ყველაფერია. ფულიასთან წადი, გელოდება. ფილიზ, ჩვენ შორის არაფერია. ტყუილია? პატიებას გთხოვ. მართლა. კარგი, პატიებას გთხოვ. ხო, შეცდომა დავუშვი. გამოშტერდი. ძაღლივით ვინანიებ. პატიებას გთხოვ. ვერავის ვხედავ. სახეში არავის ვუყურებ. შენ სხვა ქალებს ეხუტები, შეეხე. ახლა კი მასთან წადი. მე დამივიწყე. მინოში სახლში არ არის. არ გახსოვს სად ატოვე? Nerede bıraktığını hatırlıyor musun? არ არის და ნუ არის. ღმერთო, დაჯექი უკვე რა, თავბრუ დამეხვა. ასე ნუ ამბობ ძმაო ფიქრი. იქნებ ბავშვს მისი სათამაშო სჭირდება. რა, დათვი? ასე ხდება ხოლმე. ადექი აქედან ვნახავ. შუქრან, მიიწიე, მიიწიე. მინოში მინდა. მოითმინე საყვარელო, ვეძებთ. აბა ნახე, იქნებ ნემსიც იპოვა. კარგი რა ძმაო ფიქრი. ნა მოგილაპარაკე. ექი მოგვიშველა. ბრძოლაში პრობლემა იყო, კაცი გონს ვერ მოსულა, მოდი. კარგი, მოვალ. ოღონდ თუ მოვალ ძმის შესახებ, რაც იცი ყველაფერს მომიყვები. კარგი? თორემ არ მოვალ. კარგი, მოგიყვები, მოდი. კარგი, მოვდივარ. ზურგ ჩანთას ავიღებ და მოვალ. მოდი გელოდები. მზად არის? მოდის? მოდის. ხომ არაფერი იეჭვა? არა. ძმა ხომ არ დამღობავს? ამაზე მაშინ უნდა გეფიქრა, როცა ინფორმაციას აძლევდი, ნამუქ. გეგონა ვერ გავიგებდით? ვიცავ, არაფერი ვიცოდი. არავისთვის არაფერი მithქვამს. როგორ არ გითქვამს? უთხარი რომ საწყობად ძმა სარგებლობს. კიდევ რა უნდა გეთქვა? გეფიცები მე გაჩუმდი. სასჯელზე ემორჩილები. და ილოცე რომ კარგად გადარჩე. ძმაო ეს არ გააკეთო. ეს ადგილი ჩემი პურია. მოყევი რა გააკეთეთ? გავერკვიეთ. მახეში გაება, მშვიდად იყავი. არ დამაღალატოთ, ცოტაღა დამრჩა. ალმასებს ავიღებთ და თემას დავხურავთ. Kapatacağız. კარგი ძმაო. აქაც არ არის. არა, სამზარეულოში ვნახავ. თუმცა სამზარეულოში რა უნდა? Hadi bakalım Şükran. მოდი შუქრან. ქერას აქ ნახე? ვნახე, მაგრამ ვერ ვიპოვე. Ben კანონიერ ცოლთან უნდა წავიდე. Ben karımın yanına gidiyorum daha nişan. ნიშნობა გვაქვს გასამართი. რა ნიშნობა? ფიქრი სად მივდივართ, ჩვენ ხომ სახლში ვზივართ. Sen niye რატომ გაიკვირვე? Ben sana თუ გახსოვს გითხარი რომ წავიდოდი. რადგან პატარა მოვიდა მაშინ წავალ. შენ აქ იყავი მიეხმარე. ბრბო სულს მიხუთავს. სულს. არ შემიძლია. რას ლაპარაკობ, ხუმრობ? არა, სერიოზულად. შურის ძიება ცივი კერძია, შუქრან. მთელი ღამე ჩემთან ერთად შურის ძიების გამო ერთობოდი? არ გამხიარულდი? მაშინ სად მიდიხარ? შენ რა ასე არ აკეთებ? მოდიხარ, როცა მოგეპრიანება, მერე მიდიხარ. მეც იგივე გავაკეთე, რაც შენ. გამოგიყენე. ახლა გტოვებ. და ეს შენთვის გაკვეთილი იყოს, შუქრან. ნახავ ფიქრი ელიბოლის მოტყუება როგორია. Aldatmak ne demek? ნახავ ამასაც. ისე წითელი გიხდება შუქრან. ძვირფასო, მერე ვილაპარაკებთ. მიდიხართ? ხო, მივდივარ. შენ რა? არა, ამის გამო არა, უბრალოდ. შვილო, სანამ გვიანი არ არის, აქედან წადი, კარგი? მერე ამათ ვეღარ მოიშორებ. წებოებივით არიან, გეწებებიან და მერე ვეღარ გადარჩები. Bir daha asla kurtulamazsın. შენ არ წასულხარ? რა, წავიდე? არა, რას ამბობ, ჩამოჯექი. Kardeşim aradı da. დამდა მირეკა მას ველაპარაკებოდი. არა, სათამაშო სახლში არ არის. ეს ძალიან ცუდია. ზეინებ საყვარელო, ვერ ვიპოვეთ. ახალს გიყიდით. ჩემ უკრავო, რას იტყვი? არა, მინოში მინდა. გეყოფა უკვე თავი ამტკივდა. დათუნია, დათუნია, რა დათუნია? აი აიღე, აიღე. დაო შუქრან შენ გქონდა? საიდან უნდა ვიცოდე თულაი? ჯუჯუსთან ვნახე, ავიღე და ჩანთაში ჩავიდე. ეს რა მინოშია? ის არის. პიცა ვის არის? ზეინებ. ეს არის მინოში. მინოში. სალამი მინოშ. გამარჯობა. ძმა მოდის. ძმაო, ბრძოლები არ არის. წამოდი მიგიყვან. კარგი, მაგრამ სიმართლე მომიყევი, თორემ არ წამოვალ. კარგი, ყველაფერს გეტყვი. აქ დავსხდებით? ორი წუთით ჩამოჯექი. არავინ გაინძრეს, დაპატიმრებულები ხართ. ნამუკ რა ხდება? დაიჭირეთ, დააკავეთ, სწრაფად, სწრაფად, დააკავეთ, დააკავეთ. უკანონო ურთიერთბრძოლებში მონაწილეობისთვის დაკავებული ხართ. პოლიციელო ცდებით, მე მათგანი არ ვარ, ნამუკ რამე უთხარი. ნუ წელავ. რეალურად პოლიციელო ცდებით. წამოდი, წამოდი, ნუ წელავ, შეცდომას უშვებთ. ძმისგან სალამი.